ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავს, სამი მხატვარი ქალბატონი, ესენი გახავთ ეკა გელუტაშვილი, მარიეტა იამანიძე და მაია ნაჭყევია. მოგესალმებით, ძალიან მიხარია რომ მოხვდით ჩვენთან. ჯერ მინდა ჩვენს რადიოსვენელს უთხარ, რომ ეხლა ხას იყო გამოფენა საგამოფენო დარბაზში ვაჩესში, თქვენი ჯგუფური გამოფენა, სადაც სამი ქალბატონი იღებდით მონაწილეობას. ჩვენი სტუმარი გახავთ ქალბატონი მარიეტა იამანიძე, მოგესალმებით. თქვენი ნამუშევრები თეკა გამოფენილი იყო ცალკე დარბაზი, ვთქვი, იყო კიდე შიგნით ვაჩეში და გამოფენილი იყო თქვენი ნამუშევრები. თქვენ უკვე ამ ორი ქალბატონისა განსხვავებით ხართ პროფესიონალური მხატვარი, დაზგური გრაფიკა დამთავრებული აკადემიის ფაკულტეტი და აი მოგვიყევით დაამთავრეთ აკადემია და რას ეწევით, რას აკეთებთ? დაამთავრა სამხატვრო აკადემია, დაზგური გრაფიკის განხრიდა ვარ გრაფიკოსი. ვქმნიდი, რა თქმა უნდა, ნამუშევრებს გრაფიკაში მქონდა, მაგრამ დედამ დიდი გავლენა იქონია ჩემზეც და თეკა ვისწავლე დედისგან. მიუხედავად იმისა, რომ სამხატვრო აკადემია დავამთავრე, თეკა მასწავლა დედამ. დედა არ არის პროფესიონალი მხატვარი, არის თვითნასწავლი, მაგრამ არის თვითონ. რომელი კუთხიდან არის დედა? აღმოსავლეთ ქართლიდან არის ზედა წარმოშობით, მაგრამ არა იმიდან, არა თქვათ თავისი კუთხიდან, უბრალოდ რაღაც წიგნებიდან, იგივე ლიტერატურიდან და ისწავლა ძალიან ბევრი და უნდოდა გადმოეცა. დიახ. გაეკეთებინა ვიღაცას და აი ეს გრაფიკული ხაზები და ისინი დავიტანე უკვე თეკაში. ეხა ბევრია თეკები, იგივე შარფები, მაგრამ ძირითადად არის აბსტრაქციები და მე ვქმნიდი ყოველთვის და ვაკეთებდი ხოლმე ნახატებს თეკაში. იგივე გრაფიკული ხაზების გამოყენებით, რომელიც ძალიან რთულია გადაიტანო, იმიტომ რომ ეს იდება აპლიკაციურად მატყლით, არის ხატება. მატყლი იდება აპლიკაციურად და შემდეგ ეს უნდა მოითელოს. ანუ დუღარე წყალი ესხმება, ჯოხზე ეხვევა და ხელით ითელება და აქ მიდის ძალიან დიდი ცდომილებები. მაქსიმალურად ვცდილობ, რომ არ დავარღვიო იგივე კომპოზიცია, იგივე ხაზი. ხო, აი გრაფიკული ნახატები გამომდის თეკაში, ჩემ დაუნებურად. ალბათ მაინცვის პროფესია გამოვიდა ამაშიც, რომ ხატავს. ხო, და გრაფიკულად ხატავ, ანუ ფერწერები არ გამომდის. ეხა აი ეს პეიზაჟი კი უფრო ფერწერულია, მაგრამ ძირითადად დაანჩენ შეიძლება, რასაც აი ქალის ეს ჩარჩოებში არ დატეული ქალი, ძირითადად ყველგან გამოყენებული მაქვს ხაზი. ფერებს ვაკეთებ, ვღებავთ ჩვენ ბუნებრივი საღებავებით, იგივე კაკლის წენგოთი, ხენდროთი, აი ენდროთი, საღდგომო კვერცხის მერე, ხახვით, ზაფრანალ, ყველაფერი შეიძლება ვცადოთ აბსოლუტურად, იმიტომ რომ კაკლისგან რომ მეკონა მივიღებდით მწვანე ფერს, მივიღეთ ყავისფერი ფერი წენგოსგან. ხო, აი მწვანე ფერი ძალიან ძნელი მისაღები იყო, ჭინჭარით ვცადეთ, ყველაფერი ვცადეთ აბსოლუტურად, რაც შეიძლებოდა, რაც მოგვეპოვებოდა ხელი, რასაც მიუწვდებოდა და გვეღებებოდა ხელი, იმას უკეთეთ. ხო, რა თქმა უნდა, ცდილით რომ მიგვეღო ფერები. ფერები არ ხუნდება, მაგრამ არის პასტელური ტონალობის ეს ფერები. წლებია ზოგიერთი თეკა, ხო, მაგ აი პირველი სიყვარული დავიწყე თეკაში მუშაობა მე. ხო, რატომაც ეს იყო პირველი წონა, პირველი ნამუშევარი. ხო, დიდაცაა. აი მისი დავიწყე ურთიერთობა თეკასთან და რა ვიცი, ვაგზელებ. ეხლა რამოდენიმე წელიწადი ჩამივარდა იმ პატარა ბავშვის გამო, სამსახურს თავი დავალებო გრაფიკოს დიზაინერი ვარ და კომპიუტერთან ვაგზელებ შემოქმედებას უკვე, მაგრამ მაინც ვაგზელებ. იგივე ტასაცმელები და შარფებს უკვე იმას ვაკეთებ ქიმიური საღებავებით შეღებილი მატყლისგან. ანუ იქ უფრო მაინც ფერი ჭარბობს და ფერი მაინც ხანაერად. კი, რა თქმა უნდა, უფრო ადვილად გემორჩილება ისარ არის. და ეს არ ხუნდება, არის ბუნებრივად ესეთები და რავი წლების განმავლობაში შეგვიძლია ვისტუმროთ და ეს არ ხდება. ატანა ხუხდება ეს ტონები. ხო, ძალიან ეს რაღაცა, ხო, ისეთი გაწყობილებას ქმნის. პასტელური იმის გამო გამოდის, რომ აი ეს ბუნებრივი. ხო, ქიმიური რო არ არის. არა, მე რა ისეთი რაღაცა ხდება ეს ბუნებრივი საღებავი. კეთრფეს ვერ აკეთებს. ის არის აი ამიტომ არის ესე ცი ცი რაღაც. აი ეს ამაკ მარტო აი ქიმიური გამოყენებული მაყვავილი. ძალიან დიდი გამოვარდილი. ხო, ეს ეს გამოვიყენო. ხო, და სხვადასხვის არის ერთი სასწავლებელი, სადაც ბავშვებს ასწავლიან თბილისში ამ თეკაზე მუშაობას, ძალიან საინტერესო ქალბატონია პედაგოგი და ისინი ხმარობენ მარტო ამ ბუნებრივ საღებავს და რატო იქაც გამოფენაზე რო ვიყავი, აი სულ ასეთ ტონებში ქონდა პასტელურებია. ხო, პასტელური, იმიტომ რომ კვეთრფერს არ იძლევა და ამით არის საინტერესო. ესე ერთი იმ კვეთრფერის გამო ის მინდოდა ბოლოს უკვე ექსპერიმენტი ჩავატარე.
ძალიან ისეთი რომ გამომდიოდა ეს ჩამქრალი პასტელური და მინდოდა მაინც უფრო ძირითადად გრაფიკისკენ წავიყვანი ხო. აი გამოყენებული მაქვს უკვე თვითონ შავი ცხვრის მატყლი, ანუ არ შემიღებიან, მაგრამ მოსათელაც არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ძალიან ძნელად ითელება. ძირითადად ხმარობ მირინოსის მატყლს, იმიტომ რომ უფრო ნაზია და ადვილად ითელება და ფერსაც ადვილად იღებს. ეს და ხმარობენ კიდევაც უფრო ის ნამუშევარი უკვე გრაფიკული ესეთი გრაფიკული ხო ფერები და ესე შეერადია ხატვის ხელი ესეთი აქ უფრო რაღაცა უფრო ნაზია და ეს უკვე აი რომ კარგად დაამუშავე პანკრეტ პეტრატავის გაკეთება მან უკვე ესეთი ამ რაღაც მომაბეზრა თავში და მინდოდა რაღაცა ისე სიახლე ხო ძლიერი კი კარგი ეს არის მოტესენტონები ძალიან საინტერესოა ხო ძალიან ძნელად მისცა თავისი ეფექტი კიდე მიუხედავად იმისა რომ ძნელად მოითელა თავისი ეფექტი მისცა რაღაცა იქ ბარელიეფის ეფექტი მისცა იქ ნაკლებად რომ მოითელა იქ ამუბრცლებიც არის ეს საინტერესო ძალიან კაი ნამუშევარია ძალიან ეხა მითხარით შემოძვირფასო თუ გეყიდება ეს ესეც თუ მაინტერესებს, იმიტომ რომ ხატვების ერთ-ერთი ძირითადი ტკივილი საკითხი მე რო გვიდება ნამუშევრები, კი იქნება საკითხად. მე არ მაქვს შეხება ესეთი მეუბნება, სადაც შეიძლება გავყიდო და აი პირველი გამოფენა გაყიდო მქონდა გალერეა ვაჩეში ხო. დანიშნ მქონდა უბრალოდ ძირითადი გამოფენები ხოლმე. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩემი ნამუშევარი არის ეთეთი ამერიკაში. ათეთ ამერიკელ ექიმს ვაჩუქე, ჩემს მიშულს გაუკეთა ოპერაცია და რაღაცით რომ ძრო დამესაჩუქებინა რა უნდა გამეკეთებინა, გადაირიბნენ. Ну, უცხოელებს ძალიან მოსწონთ, აი ხო, მე ძალიან ძალიან დიდი შევსა აქვს დაფასება და მე არ ვიცი იმ კაცისთვის რა უნდა მეჩუქებინა, მილიონი რომ მეჩუქებინა, ალბათ ესეც ხაოს არ გამოიწვევდა, როგორც აი ესეც მან ამ საჩუქარმა ძალიან დიდი. მეორეც არის თურქეთში ჩემი ნამუშევარი, ეს საჩუქრის სახით მიცემული ჯერჯერობით. დანიშნ გამოფენა გაყიდვა არასოდეს არ მიცდია, არც ამ მითხარით რომ შარფებს და მას აკეთებ ხელოვნური. ჩემთვის ანას არ მედით? არ ყიდი, იმიტომ რომ ვარ გრაფიკოს დიზაინერი და ვმუშაობ ძირითადად კომპიუტერთან და დროის სიმწირის გამო იქიდან უკვე იქაც მხატვრად ვმუშაობ, იქაც ასე ვთქვათ, ვიხარჯები ჩემი იმით პროფესიით. კი, კი, თავისთავად თამაში მე ანაზღაურებასაც ვიღებ და ამ შარფებს, კოსტიუმებს, კაბებს, სადაც ბოლო კაბებს და იმებს უკვე ძირითადად ჩემთვის და ოჯახისთვის ვაკეთებ ხოლმე. ესე იგი, ოჯახის დიზაინერი ხარ, ასე გამოდის ხო? და ნახატებს უკვე, ნახატებს ვქმნი. ძალიან კარგი. მართლაიქით მენარება კიდევაც. როგორც საკუთარი შვილი, ისე მიყვარს თითოეული ნამუშევარი. ძალიან მენასება. ხო, ეხა მარიეტა, რა გეგმები გაქვს ახლა? მესმის რომ დღეს ასე მუშაობ ხო, მაგრამ ყველა მხატვარს რაღაცა აი როგორც თქვენ თქვით რაღაცა იცი, ამას კი ვაკეთებ და რაღაცა ჩაფიქრებული ყოველთვის აქვს, აი მერე ეს უნდა გავაკეთო. აი რას აპირებ? კი, რატომ ხაც ესე იგი, მე მქონდა პერიოდი რომ გავაკეთე გამოფენები, ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა, მაგრამ არაფერი გამოხმაურების მეტი. Ну, ძიმე პერიოდიც დაემთხვა საქართველოში მაგ დროს. მე გავაჩერე აბსოლუტურად, ჩავარდა მქონდა. არა, მაშინ ძალიან ძიმე იყო, ახალი დამთავრებული მქონდა სამხატვრო აკადემია და ну, ომის შემდგომი პერიოდი საშნელება იყო და მე რაღაცა ჩამივარდა ეს შემოქმედებითი კუთხე. მე ბავშვი დაემთხვა პატარა და რატომღაც გავჩერდი და ძირითადად აქსესუარებზე, იგივე ბროშებს ვაკეთებდი, მაგრამ ჩემთვის ნახატებსაც შეიძლება არ ვაკეთებდი. ეხლა ისე ვაგრძელებ ამ გალბატონმა ინგამ ძალიან დიდი თუმცა რომ აი პოსტიმული რომ რაღაცა გამომაფხიზლა, იმიტომ რომ ვიდეოზე გადავერთე ამ კომპიუტერში. იქაც გქმნი, იქაც ვიხარჯები ძალიან, როგორც მხატვარი და იმდონეზე ვიხარჯები, რომ ძალიან ხშირად ამჩება, მაგრამ ამ დროს იმდენი ჩანახატი მაქვს და იმდენი იდეა მაქვს მოხაზული, გაკეთებული, უკვე დაუსრულებელი, რომ მივხვდი, რომ უნდა გამომძრავებულიყავი ცოტა. შემომაფხიზლა ესე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა მე, რომელიც რაღაც სტარი რო გინდა, მაგრამ ვერ იწყებ, იცი, რაღაცა ამის. ხო, აი მონახაზები მაქვს, მაქვს, მაქვს ეს ფურცელზე ერთი, მენალება გადაგდება, იმიტომ კაი იდეა შენახული მაქვს. მეორე მონახაზი უცებ გავაკეთე, მე ესეც კაი გამოვა. ისევ შევინახე. აი რაღაცა დადებული ესეთი ისენი მაქვს. ოდე ხოლმე დაიწყო. უნდა გავაკეთოთ ახლა. ამ გამოფენა მე მგონი ყოველას მოგცა თუ რაღაცა გზა, ახალი გზა დაგანახათ, რომელიც უსათოთ
წარმატებული იქნება, ეჭვი არ ვეპარება და რაც მთავარია იცით, როცა ადამიანი აკეთებს იმას, რაც თვითონ სურს, რაც თვითონ შინაგნად აქვს და აწუხებს, ამას აკეთებს, ეს არის პირველი, ყველაზე დიდი ბედნიერება. ძალიან დიდი მადლობელი ვარ, რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში. მე სამივეს გისურვებთ დიდ წარმატებებს. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგზადით. კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა ასევე.